არსებობს თუ არა მე კონკრეტული გეგმა, ხედვა, რაც საკითხს მოაგვარებდა კონტექსტი აუდიტორიამ უკვე იცის ამ საკითხს ამის შემდეგ სჭირდება უფრო მეტად მოგვარება ვიდრე კონტექსტი კიდევ უფრო მეტად აპელირება და მეტი დროის დახარჯვა მეტი დრო ხომ არ ჯობს რომ დაიხარჯოს რაღაცა ტიპის აქტივობებზე რომელიც იძულებულს გახდიდა ხელისუფლებას მიეღო გადაწყვეტილებების სასარგებლოდ მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს, დიდი მადლობა ეთერისთვის. კი, ნამდვილად, მართალია, ახლა მოქმედებაზე გადავიდეთ და მეტი დრო დაიხარჯოს უკვე ზეწოლის ინსტრუმენტების მოძებნისთვის და ამ ინსტრუმენტების გამოყენებისთვის. მე მაინც ვფიქრობ, რომ მომავალი ახალი თაობისაა, ზოგადად ახალი გამარჯვებებისა და იმ ფეხბურთის გამარჯვებამ ეს мотиваცია კიდევ უფრო გაზარდა. ოქტომბერში საბოლოო ჯამში ყველაფერი თავს მოიყრის. ის ყველაფერი, რომელზედაც ახლა თუნდაც ვლაპარაკობთ ან საუბრობთ და ვეძებთ ამ ინსტრუმენტებს, საბოლოო ჯამში ყველაფერი იმუშავებს. შესაძლებელია, რომ ქართული ოცნება, რა თქმა უნდა, ყველაფერს ეცდება, რომ ისე გააკეთოს, როგორც მისი გათვლებით არის, მაგრამ საბოლოო ჯამში ისინი მაინც წააგებენოს და ამ ოქტომბერში არჩევნებს. რატომ? იმიტომ რომ ნახეთ რა არის, იცით, ერთი მინდა ძალიან კარგი თქვა პარალელი გავავლო. ქართული ოცნება არის რუსული ხელისუფლების გაგრძელება საქართველოში. თავისთავად რუსული ხელისუფლება, ახლანდელი რუსული ხელისუფლება კი საბჭოთა სისტემის გაგრძელებაა მთლიანობაში და რას გულისხმობს. ნახეთ, 37-იან წლებში იყო რეპრესიები. ახლაც რეპრესიებია. მაშინ რეპრესიების მიზანი იყო მოეშორებინათ მოწინააღმდეგე, ასე ვთქვათ, დადებითად მოაზროვნე მომავლის მაყურებელი და მომავლის მშენებელი ადამიანები. ხო, რაღაც მონანიება გავიხსენოთ, ქართული მხატვრული ფილმი, ძალიან კარგად არის ამაზე საუბარი და მოთხრობილი. ახლაც რეპრესიები, ანუ ბიზინა ივანიშვილმა პრინციპში პირდაპირ გვითხრა, რომ წადით საზღვარგარეთ, მას არ ჭირდება აქ აქტიური ადამიანები. მას ურჩევნია, რომ აქტიური ადამიანები, მშრომელი ადამიანები გავიდნენ ქვეყნიდან, შექმნან იქ დოვლათი, გამოაგზავნონ ეს დოვლათი საქართველოში, აქ შეიქმნას წარმოდგენა, რომ თითქოს ყველაფერი ვითარდება და პარალელურად ამისა ეს ადამიანები იყვნენ იზოლირებული საკუთარი უფლებებისგან. ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ, ხალხი, რომელსაც ყველაზე დიდი შენატანი აქვს ქართულ ეკონომიკაში, ხო, ვიყიდულობს მაგალითად ბინებს, ვინ არემონტებს სახლებს. ყველა ის, ვისაც საზღვარგარეთ ვიღაც ყავს და ფულს უგზავნიან. ანუ რაღაცა ფორმით ესენი ქართულ ეკონომიკას ქმნიან და არ აქვთ უფლება, რომ მიიღონ ყველაზე უფრო მნიშვნელოვან მომენტში იმ გადაწყვეტილებაში მონაწილეობა, თუ ვინგან კარგავს მათ მიერ შექმნილ დოვლას. ბანო, აი თქვენ ვიკითხეთ დასაწყისში, გასაგები ახალი პარტია ხართ, ჯერჯერობით ყველაფერზე ალბათ ნაფიქრალი არც გაქვთ, ან გაქვთ, მაგრამ ჯერჯერობით ასე ზუსტი გეგმა არ გაქვთ, მაგრამ არსებობს თუ არა რაღაცა ტიპის ნაბიჯების პერსპექტივა თქვენი პარტიისთვის, ისეთის, რომელიც მიგიყვანდათ ამ თემის ნაწილობრივ მაინც გადაწყვეტამდე. ხო, ამაზე ვფიქრობთ ჩვენ, ამაზე ჩამოყალიბდება და პრინციპში ამ კონკრეტულ ნაბიჯებს და კონკრეტულ გეგმებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ, ჩვენ ახლა ვიწყებთ ყველაფერზე არათუ საქმის კეთებას, არამედ ფიქრსაც, ხო ხვდებით რას ვამბობ. პრინციპში ერთი რაც შემიძლია მეკითხრათ, ჩვენი პარტიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საყრდენი არის ის, რომ ჩვენ ერთობის მომხრეები ვართ, აი ის ვინც პროდასავლური ღირებულებების მქონე პარტიები, ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ მათი ეს უკვე მოფიქრებული გეგმები და ამ შემდეგ გავიზიაროთ, ამას დავამატოთ ჩვენი მოფიქრებული და დაწერილი და გაწერილი გეგმები და იმედია, რომ ეს ყველაფერი საბოლოოდ იმუშავებს.